ბაზარი არაა. ცენტო 934 დოლარი, 430 დოლარი გამოიტანა. მეორე payout-ია ამ ერთ თვის ჭრილში. Ინსტინქტი 1290 დოლარი, რავი, შალვა წერია. Congratulations on your payout request, ანუ ფული გამოიტანა რა, მაგას ნიშნავს ეგ ქართულად. 700 დოლარი. მოსწავლე ესენი ირაკლი, ეს ირაკლი ფოტო თუ გაუმარჯოს ეს 4 და მეხუთე payout-ია 19 ნოემბერს ვიყიდე 50 000-იანი ჩელენჯები. მადლობა საუკეთესოები ხართ. 1000 დოლარი approved-ი, 1000 დოლარი pending-ი, ანუ ელოდება აი ამ 1000 დოლარს. ის უკვე დაეპრუვებული იყო. ინსტინქტი კიდე 875 დოლარი. რავი, გაჩვენებ კიდე. 1786 დოლარი. 3000 დოლარი. 10000 დოლარი. 472 დოლარი. 7000 დოლარი. ამაზე ინტერვიუ დღეს იქნება და აი ეს არის ძმა. 1000 დოლარი. აი 1 0 0 0 და ეს იცი რის ნიშანია? ეს დოლარია. 2300. კიდე ერთი 10000 მინდა გაჩვენო. აი 10000 დოლარი. ეს დოლარებია, უყურე, ერთი მძიმე ეს მთელს არ ნიშნავს რა, ანუ პროსტა წერია 1000-ში ეგრე. 1012, 900, ხო. ნახვამდის.